აჭარაში მცხოვრები სამედიცინო სპეციალობის 8 კურს დამთავრებული თურქეთში სასწავლებლად გაემგზავრება. მათგან 7 რეზიდენტურის, ხოლო 1 კვალიფიკაციის ასამაღლებელ კურს გაივლის. ახალგაზრდა მედიკოსები ბაჩა-შეჰირის უნივერსიტეტში ისწავლიან. 8-ვე კურს დამთავრებული უზრუნველყოფილი იქნება საცხოვრებლითა და საკვებით. კურს დამთავრებულებს დღეს აჭარის ჯანდაცვისა და განათლების მინისტრი, ასევე აჭარის უმაღლესი საბჭოს ჯანმრთელობისა და სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე შეხვდა. სასწავლო პროგრამა თურქული უნივერსიტეტის ბაჩა-შეჰირის დაფინანსებით და აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ხელშეწყობით მხარეებს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ხორციელდება. პროგრამის მონაწილეთა შერჩევის მთავარ კრიტერიუმს უცხო ენის ცოდნა და სამედიცინო განათლება წარმოადგენდა. სწავლის ხანგრძლივობა სპეციალობების მიხედვით განისაზღვრება. სამინისტრო სამომავლოდ პროგრამის გაგრძელებას გეგმავს. შეურჩიეთ ამ კანდიდატებიდან ვისაც შემოქმედი ქონდა აპლიკაცია, ინგლისურენოვანი ახალგაზრდა მედიკოსები, ისინი წარმოადგენლები ბაუს უნივერსიტეტის გაესაუბრნენ და გადაწყვიტეს, რომ წაიყვანათ 7. კიდევ ამასთან ერთად ერთი ნეიროქირურგი მოქმედი, რომელსაც სჭირდება სტაჟირება. პროექტი გრძელდება ნებისმიერ მსურველს, ახალგაზრდა ექიმს, რომელსაც სჭირდება მაგისტრატურის კურსი. ის ფლობს თურქულ ან ინგლისურ ენებს, უყოფეთ, რომ შეძლოს სწავლა, მოგვართოს ჩვენ და როცა პროექტის შემდგომი ეტაპი იქნება, ჩვენ აუცილებლად თანმიმდევრულად ჩავხვდეთ ყველა ახალგაზრდას მასში. ეს უნივერსიტეტი ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი არის თურქეთის რესპუბლიკაში და დარწმუნებული ვართ, რომ ახალგაზრდები, რომლებიც კონკურსის წესით შეირჩნენ, ღირსეულად გაართმევენ ამ უნივერსიტეტებში სწავლას, სტაჟირების პერიოდს, ჩამოყალიბდებიან კარგ სპეციალისტებად, დაუბრუნდებიან ჩვენს რეგიონს და იზრუნებენ ადგილობრივი ჩვენი მშობლიური მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვას. ჩვენ შეერჩევა მოხდა, რაღაც ეტაპები გავიარეთ, იყო გასაუბრება, იყო ჩვენი საბუთების მიღება, საბუთების განხილვა და ამ ეტაპების შემდეგ მოხდა ჩვენი არჩევა. ბედნიერები ვართ ამ პროექტით, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ნამდვილად ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალურ წარმატებას მივახციათ.